იარმურკაზე რა გინაშე ბემურაზო თელი თბილისი თავად ლევანთან ფართაობს. ხანუმ ჰაჯან ბარო კოტე საძმოს სალამი. აა კოტეჯან ვგულაობთ დღეს ბიძაშენთან. მაგარი პარტია, ეს გოგო მოკვდეს თუ ხვალ დილამდე არ ვიძიგძიგო. აი გახედე რა ხდება. აა ტუტუც საითი ყურები იქით გაიხედე. არც ახლა წამოხვალ? არა არა ვერ წამოვა. ჩემი გულის მტრედი დღეს მოფრინავს ლონდონიდან და ჩვენც მის დასახვედრად მივეშურებით. და შენ ხანუმ განახელცარიელი მიდიხარ ბიძაჩემთან? ხელცარიელიო? მაგარი ნაშები მდიდარი მზითვებით, აი ნახე. აა ტუტუც მაიტა. აა ერთიც კოტე რა ხქვია იმ შენს მტრედსა? აა საიდუმლოა? საიდუმლოა და თანაც ისეთი საიდუმლოა, რომ მზადავარ მთელ ქვეყანას გამოუცხადო. მაგას კი ვენაცვალე, მაგის სიმღერას ხალხი მღერის. ეს ვინ მღერის? კოტია, კოტე ბაბუ. ჩემი ირმები ხომ არ გინახავ? მითხარით და სურვილს შეგიძლებს? აბა გაქრე ახლა კიდე. გამომეწყადა ყლავსი ყლა. ბატონო მობრძანებულა. ო მობრძანდი, ბატონო ჯანა, მობრძანდი. ბატონო, თუმარი მოგიყანეთ პრეს არჩილ, პრიამას ფრანცი. მობრძანდი, კრეას. მობრძანდი, მობრძანდი, გენაცვალე. მობრძანდი. შენ ახ რა გინდა? თქვენი წყალობით, ბატონო ჯანა. მე დაგანიშნე ახ, ხო? ო, დაგანიშნე. მე რე უზალთუნი არ უნდა მოიტანო? როგორ თავთქვით იქნება რა? ოჩი. ბევრი ხალხი ყავს. დავსე. ფეის კონტროლი გაა? ბაშ. მაშინ წავედი. მოდი გენ. პრეს არჩილ.
მინდა უსასრულოდ გიყურო და შენს თვალებში ბედნიერება ენთოს მინდა უსასრულოდ გიმღერო და მხოლოდ შენეც მინდა გეფერო რომ დამიჯერო მხოლოდ შენთვის ვარსებო ლევანის სასახლეში ზეიმობს. მასპინძელი როგორც ყოველთვის ხელგაშლილია. კულუარებში გავრცელებული ინფორმაციით თავადი ლევანი მუდმივი დროსტარებისა და კეიფის გამო შეიძლება სულმალე ბანკროტის პირას აღმოჩნდეს. მადლობთ გურანდუხტ, ჩვენ ერთმანეთს რეკლამის შემდეგ. დიდი მოძებნეთ თქვენ ლობიოებო. ბიჭო, ვიდეოსო კაფე გიეკეთეს, მილიონი აღარა, რაი გეკეთა. ო. მეოჭიო, აბოვანინე, კაბო, გაბოვანინე. Мешина деда. Если сатаси. Та-на-ни-ни-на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 -
Ulebi aris chveni
დამაქცეველი დამაქცეველი მე რომ არ მქონდეს რა იქნებოდი რა იქნებოდი ლაღარ ხომარ შავ იქნებოდი აკულებო ფულე Chemo pulemo Tven Roma rampondet Pravik nebodi მე და ჩემამზე. შენი ამბავი რომ ვიცი, ხელწარიელი არ მოხვიდოდი. სურპრიზი გექნება გამზადებული. სურპრიზიო? სურპრიზი და რა სურპრიზი? იმისთანა გავაჯაზო, გამეჩები სულ ანგელოზებად მოგეჩვენოს. აა, გაუმარჯოს. ეშაროს მური, ამეს ვაფ ვენი თოვისა და სიყვარულის ძნობა ულევი ბედემში გვიხმობ სხვა ნათობნიცი ურნივისგან მიხმობენ თვითმირისი ზმარი უშრედი გზნების ჩვენებას ქვეყნის ოსმულის იზო კეთოს, ჩემს კეთოს. ნათობნიცი ურნივისგან მიხმობენ თბილისი ზმარი უშრედი გზნების ჩვენებას ქვეყნის ოცხოვრისი ცოცხლის კეთოს.
შადოს ნუბური ვამე ზვაბრული ჩვენი თქოვისა და სიყვარულის ძნობა ულევი ბედენში გვიხმობს ხვლა ნაკობნიცი ურნივისგან მიხმობენ შრედიგზნების ჩვენებას ქვეყნის ოძული სიძოცხლეს კეთოს ჩემს კეთოს ნაკობნიცი ურნივისგან მიხმობენ ით თბილისის მარიუ შრედიგზნების ჩენი სურპრიზი ხანუმ მოთმინება თავადო მოთმინება აბა წავიდა გაიხსენებდით თქვენს პირველ შეხვედრას. ეს იყო პეტერბურგში. მე წიგნით ხელში, სასწავლებლის ეზოში ვიჯექ. ზე ჩადიოდა, ნელისიო არ ხედა ფოთლებს.
და საინტერესოა ბატონო კოტე თქვენ სად იყავით ამ დროს? მე ჩვეულებრივ მიუყვებოდი საყვარელ ქუჩას. რომ შემეხედა სასწავლებლის იმ შენობისთვის სადაც მე გულის მეგობარი მელოდები. და თქვენ თუ გქონდათ სურვილი რომ გენახათ ბატონი კოტე? მეც მისი ნახვა გზნება ნატურად გადამქცეოდა. მე სიყვარულის თაგონებამ შემასხა ფრთები. ერთი ნახტომი და მასთან ვანჩემს წინაშე თავი დახარა და თქვა: მე მოვილ რომ ეს გული გადაგიშალო. მან ჩემს თხოვნაზე უარი არ თქვა და ცოტი შემ ჩვენი ნავი აბობდა ტაოლებს. მოვსულ ვარ ქვეყნა რომ შენ მიყვარ. მეც თქვენ სიყვარულს ვატარებდი გულში ფარულად. ჩვენი პირველი შეხვედრების, ფიქრის, საუბრის, წმინდა ოცნების ჯილდოდ ვაჩუქეთ ჩვენ ერთმანეთს პირველი ოცნა. ბატონებო, აი ასე შეხვდა ერთმანეთს ლეგენდარული ქართული წყვილი ქეთო და კოტე. დარწმუნებული ვარ, რომ გავადრო და ამ წყვილზე პიესები დაიწერება, ოპერა დაიდგმება და შეიძლება კინოც კი გადაიღო. ახლა კი ნება მიბოძეთ, რომ მოგილოცოთ ახალი წელი. მაიმუნის წელია წინ. სიკეთე გქონოდეთ. გილოცოთ.
მოგახსენებდით ლონდონში გაზრდილი რა ნასწავლი რა ფრანციცული რა პორტუპიანი განათლებული შენ ცოლი შერთვა გინდა იმას კიდე ქალის გათხოვება ლამაზია ლამაზიო ედემის ფაშას ღმული ანგელოზია მზეს ეუბნება შენ ჩადი მე უნდა ამოვიდეო თანაც მილიონის მზითევი ო მილიონი მილიონი მომაბეზრეს თავი შენმა მილიონებმა ხა სტუმრები მიცდიან ერთვას ნალექი აღარ სულა შერსული შემიბერე იმიავმა გამაცი სიცხემ სამდე ამიწია ზემსაწოლი დამირცე ეს შენი ნაღვაზია
თვალებზე დაწერილი უამრავი ლექსია, ამას ვრცელი გაწერილი არ სჭირდება ლექცია. გაციებამდე რომ მარკო სხვა არავინ მეგულება, მხოლოდ ჩენი თმინა კარგოს ნეულება. ჩემო თვალის ჩინო, ჩემო ნეტვის თვალო, მათ რო როგორ ზვინო საოცნებო ქალო. შენ გაფანტე ბინდი, შენ დაბადე მთვარე, შენ გაფუჩქმე შინდი ხარსარე. მარტო 50 მილიონი ევრო ნაღდი ფული. დანარჩენი მზითებიც ასე მოდის. დავიწყეთ. ქარხნები და ფაბრიკები, ბანკები და ჰოლდინგები, ჟურნალები, გაზეთები, ტელერადიო არხები, კაზინო და რესტორნები, სასტუმრო და საუნები, დეპუტატის მანდატები, საკონტროლო პაკეტები, ცირკები და თეატრები, შოუ-ბიზნეს ვარსკვლავები, სახლები და მანქანები, ვილები, იახტები, ბაზრობები, კალონკები, კაფეები, ბისტროები, მარკეტები, ბუნებრივი. ჰა, როგორია? ამეს ისევ მოლოდინი დაღლის თვალებს არჩე.
ბატონებო მოულოცეთ, მოულოცეთ, თავად ილევან იცავს ირთან! ეს ყველაფერი მე გავაკეთე მე! ლამაზი! თავად ილევან იცავს ირთან, ცოლს! რაო რაო! ცოლს ირთავს! ერგავი, კარგი კაცო თავი გამანო! რაო რაო! როგორ თუ ცოლს ირთავსო? მას ჩემს გოგოებს რა პასუხზე უბნები თავადო? საქმე გამირიგებია, გოგოები გამიგიჟებია და ახლა ამბობ უარს. გოგოებიო, ხა, ვის რა ჭირათ უნდა შენი უნიჭო მოდელები? აი ხალხი ამბობს ექსენი გოგოები, სულ სილიკონით არის დაფერილია. მაშმე ხანუმანუ ყოფილ ვარ თავადო. თუ შენი ხუმრობა მასხრობათ არ გადაგიქცია. აბა ერთი ეს გვიბრძანეთ, ახალ მოდის მაჭანკალო. ეს ვიღა? მეცამეტე გოჭივით რომ ეჩერება. ოქიდან გო! აბახან ქარქარა გასია ქედან ჩქარა. გიყით რახან მაგრეა ჯერ სიცილი ვისე დახი მაჭანკა შებებეროტურა? მაშ თავადი ლევანი შენი გადარეულია? დაგჭრი ტორტივითა? უი ხა, გული არ გამიხეთქო. უი, მე ხი კი დაგაყარე მაგ აჩარ თავზე და. მაშ მე ცოცხალი ვიყო და შენ ჩემი ნაჩალი ჩარი საქმე ჩაშალო? შენ? აჰა, იქით, იქით ორე მე ვიცი შენი. Thank you.
ახლა კვლავ ხაზია ჩვენი საკუთარი კორესპონდენტი, რომელიც თავად ლევანის სასახლეში იმყოფება გურანდუხტ გისმენთ. მოგაწვდეთ ექსკლუზიურ ინფორმაციას. საქმე ის არის, რომ თავად ლევანს მოყავს ცოლი. ამ სასმისით სიყვარულს გაუმარჯოს. ერთგულებას გაუმარჯოს, მეგობრებო. გაუმარჯოს. გურანდუხტ ხომ არ გავცელდა ინფორმაცია იმის შესახებ, ვინ არის თავად ლევანის რჩეული? რა თქმა უნდა, ელისაბედ, ჩვენ პროგრამა მოამბისათვის ეს ინფორმაციაც მოვიპოვეთ. ეს გახლავთ მესამე გილდიის ვაჭრის, მაკარ კოტრიაშვილის ასული ქეთო. ჩემზე როგორ გამწვალა? ნუ სტრიკოტე, შენ სიმღერებს ხალხი მღერის. ეს ინფორმაცია გააჟღერა ელიტარული წრეებისათვის კარგად ცნობილმა მაჭანკალმა ქაბატომ და რასაკუთრებელი სკანდალის გარეშე არჩაულია. ჩვენ ახლა პირდაპირ ეში გვაქვს. დამისხიეთ. ჭაჭა, ხო? ერთი მითხარი კოტეს რა სჭირს?
დამწვარია რა. ხედი. ო, მაგის სამალი მე ვიცი. Touching down.
Kishli zmoi go lotbichia abarana esuti meskatiwa რას გერჩით მეგობრებო? სატფომ კარი მომიხურა. აღარ მიმიხო. დღეს თუ მეკეთო ვერ ნახე, ყველაფერს გარგავ, სიყვარულს გარგავ. აღარ ვიცი ვიღას მიმართო. შენ სიმღერებს ხალხი მღერის, ხალხის מחლობელი ხარ. სიმღერითვე უპასუხებთ შენი გულის დარდებს, წაგვიყვანე შენი მტრედის ფანჯარასთან.
წავიდეთ. Ну гаданкас, чем значу карсигварулис хвас, ну гаданкас, тану эло тебе схвас. Ну гадандрос, могонебас ну дато вебшопс, ну гадандрос, разац кули изэвтро.
გეყოფა ერმა, გეყოფა თამაში. წადი ახლა და ჯამი საჭმელი. გზამას ათივე შენსკენ მოდის ფიქრები მაქვს შენი სახე წინ მოდის მინდა რამს თქვა შენი სახელი მოდის ჩემს გულში რამ ბებია გამოდი ერთხელ მაინც მკითხე აგრე რათა ხარ შენ არ მეტყვი იცი სულით ნაზი სოს თქმა გეთახვა ჩემი ხარ კინდ მეძინოს მაინც სულში მისი ხარ თვალს ავახე ეცას ვიყო გინ ჯოჯოხეთს ვიდოდე შენ სიყვარულს მე ვერ დავთმო ფიცოდე ორ თაჭალის ბახში მონახე ვინავარ დარდიბანდის ლხინში მონახე ვინავარ ჩამით ტოლუმბაში მნახე ვინავარ აბა მუშტი კრივში მნახე ვინავარ შეგიყვარდე თქვა ძვირფასი ხარ Thank you.
გინდ მეძინოს მაინც სულ ში მიზიხა თვალს ავახე ზეთ წამწამზე მიზიხა ეს სიტყვები რომ არ დაწერილიყო მას მე დავწერდი თქვენთვის ჩემთვის დაწერდით კეთო კოტე ასიხა რაზი სიცოცხლის ვნე მედინოს მაინც სულში მიზიხა ვისნა პირას ძეა ისე სვეტანეთა ვიხალისე იწოდერო
რატომ გაფანტეს გრძნობა ქარებმა მივდი ვარშესკენ არ ვიხედები ქშორდები მაგრამ არ მენატება არ მენატება საახალწოდო ტრანსლაცია სულ ახლა ხანს გავრცელდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ხანძარი გაუჭდა მესამე გილდიის ვაჭრის ნაკარ კოტრიაშვილის საქმეს. Oh,
აბრინდა იყოს. Naya Jan, Naya Jan, Naya Jan, Naya Jan.
არის სიცოცხლე ჩვენი ძმა და დიდება ძმევოროცა მოვკვდები ნუ ჩამდებთ ყუბოშია სუყველას გევედრებით ჩამდეთ ტიკჯორაშია ჯანაია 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 ჯანა ჯანაია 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 ჯანა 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 ამ ბატონებოდა ბატონებო ნება მიბოძეთ წარმოგიდგინოთ ბაკალის სასული გეთო There's all my soul sisters let me hear your flow sisters There's all my soul sisters let me hear your flow sisters Where's all my soul sisters let me hear your flow sisters Where's all my soul sisters 4 3 2 1 Самих ты спа
ცივა წვიმა მოდის სულ დაბარავს გზას ის ვერ გავიგე მე რა მომდის რა წვიმის ვეთები ნებიან დუჩებს და მისველები მთლად ჩვენ მიუყვებით საყვარელ ქუჩებს წვიმა იგიჟებს
ამდე ბაცივა ფიქრი მუდის ფიქს გავატან ხარს ის ვერ გავიგე მე რა მომდის რა ჩუმი ხმა ამბობს შენთან მინდა უშენობა მკლავს ფიქრი მოვალურ დიციდან ფიქს გავატან ხარს და მიჯერე შენთან მინდა შენთან შენ არ გავხარ სხვას და მიჯერე შენთან მინდა ვერ გიბედავ თქმას ფიქრი მოვალურ დიციდან ფიქს გავატან ხარს და მიჯერე შენთან მინდა შენთან შენ არ გავხარ სხვას ქუჩები სველი ცნობები ჩემი არმანებები თავს და ჩემთან ერთად სულელი წვიმა თითქოს იგიჟებს თავს ამდება ცივა ფიქრი მოდის ფიქს გავატან ხარს ის ვერ გავიგე მე რა მომდის რა ჯუმი ხმა ამბობს შენთან მინდა უშენობა მკლავს ფიქრი მოვალურ დიციდან ფიქს გავატან ხარც და მიჯერე შენთან მინდა შენთან შენ არ გავხარ სხვას ჯუმი ხმა ამბობს სერ და მიახს ხარს ძვიმი სვეთები თავს იკლავენ თავს და მიჯერე მონატრება შენი არც აგავს სხვას ჯუმი ხმა ამბობს ჯუმი ხმა ამბობს შენთან მინდა უშენობა მკლავს ფიქრი მოვალურ დიციდან ფიქს გავატან ხარს და მიჯერე შენთან შენთან ბერგი ბედავ თქმას და მიჯერე შენთან მინდა უშენობა მკლავს ფიქრი მოვალურ დიციდან ფიქს გავატან ხარს და მიჯერე შენთან მინდა
მაგარია, მაგარი ძალიან, მაგრამ ეკვავენ სუკიშვილები დალოჩი. მაგარია ჯორჯია. ალიშო, ჩემი ირმები ხომ არ გინახა? შენიერო ასულო, რა გქვია? Yeah.
ჩემი შვილი, ჩემი კეთო. თქვენი იყო, ახლა ჩემია. რაო? არა, არა, ეს არ მოხდება. ეს უკვე მოხდა. ვაი, სადარია ბიჭები? დავაქორწინეთ, მაშ. თქვი არ ამზადე. მაშის ანგელოზი ვინ არის? მე რომ მომეწონამ. ვერ მიცანი, კნიაზო. ეს ხომ მე ვარ. შე? მაშ. აი, სენკი შეგაჩვენოს ღმერთმა. არა, მე თანახმა არა ვარ. თუ ახალი წელია, ახალი წელი იყოს. ცოცხალი ორკესტრით, ფეიერვერკებით, ვარდები. ას მინე მაისის გალობა მაჩუკე ხე. მაისის ასული მიხვევი შეფა. ჩვენები